ერთიორი სამი ეხავე ბავშვობა. ღვინის ახალი კონცეპტუალური მაღაზია კავავინი გაიხსნა ზე ჭავჭავაძეზე. ანუ ჭავჭავაძეზე 58-ში. ძალიან მარტივი მოსაგნებია. აქ არის ღვინოები მსოფლიოს სხვადასხვა ცნობილი შატოებიდან. დაწყებული სამხრეთ აფრიკით, დამთავრებული ფრანგული ღვინოებით და რა თქმა უნდა, არის ქართული ღვინოები და მნიშვნელოვანია ის, რომ ღვინოებს გაგასინჯებენ პროფესიონალი სომალიერები. ამაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ასევე მნიშვნელოვანი არის ის, რომ მაღაზიის ფილიალი მალე გაიხსნება ბათუმში. ჩვენ დღეს გამოვიყენებთ ორ სივრცეს, შიდა ინტერიერს და მეორეს გარე სივრცეს და შესაბამისად თქვენც რომ მოხვალთ მაღაზიაში, ღვინოს დაგემონება რომ მოგინდებათ, შეგიძლიათ აირჩიოთ, გინდა შიდა, გინდა გარე სივრცე. რუსკა დედა ხარ, შვილო? მე გამომ. მე მაინც გონე რომ ჯერ კიდე ბავშვი ხარ, ხო იცი, დამოსაბაში თუნდა გაიზარდა. გავიზარდე ხო. ისე გაიზარდა, რომ უკვე შენი შვილი ხავს. სხვი სიცოცხლეზე ხარ პასუხისმგებელი, სხვა მოქალაქე უნდა აღზარდო. მე შენ ფოტოზე ვიტირე. ამას მეორე გეტყვა და ალბათ. რატო ტირონდი? რა ემოცია გატირებდა? აი ეს ერთი ემოცია არ იყო, აი მილიონი ემოცია იყო. ალბათ ვერ ახსნინი რა, არ ვიცი როგორ ახსნა. აი იმწავს როცა დავინახე ზუკა. ეგ მაინტერესებს. აი ყველაფერი ამოტრიალდა რაღაცნაირად და თითქოს მარტო მე და ეგ ვიყავით გარშემო. ვერაფერს ვერ ხედავდი, ვერავის ვერ ხედავდი, ვერავის ვერ მომშავდი. მე და ზუკა მარტო და აი არ მეჯერა, პირველი იყო რომ არ მეჯერა რომ ჯერ მე ეს გავაკეთე, ეს შევძელი, ეს დასრულდა, ესეთი ტკივილი ეს და მეორე იყო რომ ცოცხალი ადამიანი არის უკვე ჩემ ცხოვრებაში, რომელიც მთელი ცხოვრება იქნება და რომელზეც მთელი ცხოვრება უნდა ვიზრუნო. რამდენი წლის ხარ? 21-ის. 21-ის. შენი აზრით პატარა ხარ, ზუსტი ასაკია. ამას გეუბნები მე ქალი, რომელმაც 17 წლის ასაკში გავაჩინა შვილი. ის რა არის? მე ვფიქრობ, რომ ეს პირველი შვილი ნებისმიერ ასაკში არის ახალი გამოცდილება, ნებისმიერ ასაკში ეხლა ხო, რამდენი წელიწადს არ უნდა გააჩინა, ალბათ პირველი, მაინც ეს პირველი ემოციები ყველა ჯერზე პირველი იქნება და ესეთი იქნება და მაგას შეჭამიპარება. მაგრამ არ ვიცი, მე შინაგანად ვფიქრობ, რომ მზად ვიყავი, იმიტომ რომ დღემდე მე დაალშა მარტო ვართ. ყველაფერს ჩვენ დავაკეთებთ. მარტო ხარჩი რაზე რა იგულის? აი ის რომ ცალკე ცხოვრობთ მე ვაშა და ჩვენი შვილი, რომელსაც მთლიანად ჩვენ ვზრუნავთ. და ღამეებს ჩვენ უთენებთ, ვიცი ჩვენ მას აიერნებთ, ყველაფერს ჩვენ უკეთებთ. მგონი, მოდი მომბრძანდით. მე მგონი ლაშა გზრდით ჩვენ და შენ შვილს. არა, ვერ ვიტყოდი, მე დაალშა მართლა თანაბრად ვზრდით ზუკას და ძალიან მეხმარება ყველაფერში. აი მართლა ერთმანეთს ძალიან უწყობთ ხელს, ესე შეხმატკვილდით, ერთ ღამეს რაღაცა მე ვათენებ, მეორე ღამეს ლაშა და რაღაცაც ძალიან მეხმარებით ერთმანეთს და იმდანაც გააზრებული მაქვს და ალბათ ყოველდღურად უფრო ვიაზრებ, რომ ვერ ვიტყვი, რომ აი მე არ ვიყავი მზად. რთული იყო, რა თქმა უნდა, მაგრამ მგონია, რომ ყველა ასაკში რთული იქნება ეს პირველი რა და ამიტომ მგონია, რომ რაღაც ხრო მზად ვიყავი კი. კი, ძალიან მინდოდა, იმიტომ რომ ძალიან მიყვარს ბავშვები და ძალიან მინდოდა ჩემი შვილი. ჩემი ძალიან საყვარელი ხარ. მე ვთხოვე, რომ წითელი გუნდა დაესხათ ჩვენთვის რუსკა ბევრს ვერ დალებს. რუსკა მგონი საერთოდ ვერ დალებს, იმიტომ რომ მაგრამ მე გავსინჯა, იმიტომ რომ შვილს ყვებავს ბუნებრივად. ძალიან დიდი მადლობა, მადლობა. გაუმართლო ზუკას. მადლობა. ესე იგი, როდესაც მე გიყურებდი ინსტაგრამზე, როდესაც ჩვენი შულს აჩენდი და მე გაჩნდა და ეს იყო ყველაზე ესთეტური რეალიტი შოუ, მგონი, რაზისაც მიყურებდა და ისე მესაყვარლა შენი ქმარი, ამ თავისი ტანჯვებით, ამ თავისი ღამეგათენებებით. ქალები როგორ იტანჯებიან მშობერობის დროს, ვიცით. ჯერ ჩვენს გავერთ, მაგრამ ვიცით, რომ ქალი იტანჯება მშობერობის, მაგრამ აი კაცით რო იტანჯება მშობერობის დროს, ეს ცოტა გვინახავს და ამიტომ
რაღაცა მაფხის მე ისეთ პატივცემ შენ ქმარს რაღაცნაირად მის მიმართ დამოკიდებულება შემეცვალა, იმიტომ რომ მივხვდი რომ ეს არ არის სტანდარტული მიდგომა, ეს არის რაღაცა, რაც უნდა იყოს, მაგრამ აიც ახალია რა. სხვათაშ არის, აი არც ყოფილა, ხან არ დაც გვიფიქრია, აი თავიდანვე გავიგეთ თუ არა რომ ესე ბავშვს ველოდებოდით და მე რო ფიქრობდი შობი არაფაისეს, პირველივე ლაშემ თვითონა შემოტავაზა რომ შეიძლება ერთად ვიქნები და გადამხნევე, მე არ დამიძალებია რომ გინდა თუ არა შეიძლება დაიტანჯე. არა, მისი სურვილი იყო. მიუხედავად იმისა რომ იქ ქონდა მომენტები როცა ძალიან გაუჭირდა და მე ამ ყველაფერს ხედავდი, მაგრამ ძალიან ესე მამხნევებდა რა, აი ყველაზე დიდ ძალას მაგაც დიდესი. იმიტომ რომ ვიცოდი რომ აი აქ არის რაც უნდა გამიჭირდეს, რა შეშველიდა ხო, მაგრამ აი კი, ფსიქოლოგიურად ძალიან მამშვიდებდა და ამაზე სწორი გადაწყვეტილება ალბათ არ მიგვიღია რომ ლაშა დაესწრო. და მიშოვანი ხარ ამდენი ელოდება გაჩენას და პიკრობენ. კი და ძალიან მინდოდა რომ აი ეს პირველი ბავშვის ასე ვთქვათ ეს ამოყანა ლაშასაც ეინახა. მინდოდა რომ ერთდროულად გვენახა ეს მომენტი და არ შევწდი, იმიტომ რომ ალბათ ერთ-ერთი ყველაზე ემოციური მომენტი იყო მთელ ჩემ ცხოვრებაში და ლაშას ცხოვრებაში. ესე გვაქვს ვიდეოები, სადაც ბავშვს უღებს და უკანა ფონზე ლაშას ტირილი ისმის, ჩემი ტირილი ისმის და ნეკარ ის, რაც აი აუ თელი ცხოვრება გვემახსოვრება. რუსკა, ეს არ არის ბანალური შეკითხვა. მე მართლა მაინტერესებს შენს ცხოვრებაში რა შეიცვალა. შენს ფიქრებში რა შეიცვალა? შენს დილაში, შენ შუადღეში, ოღონდ ადამიანში რა შეიცვალა? ეგ მაინტერესებს, არა ის რომ მაგალითად დღეს იღვიძებ ან ათენებ, ანუ არ გეკითხები რუტინას, გეკითხები ემოციებს და გეკითხები ფიქრებს. აბსოლუტურად ყველაფერი შეიცვალა, საერთოდ ყველაფერი შეიცვალა. აქამდე თუ ესე მთელი ჩემი გონება მიმართული მქონდა ჩემკენ და ჩვენ გვისაუბრია ფოთვებზე და პანიკურ შეტევებს და ასე შემდეგ, აბსოლუტურად აღარაფერი აღარ დამრჩა ამ ყველაფრისგან, იმიტომ რომ მთლიანად გონება მაქვს მიმართული ზუკაზე, რომ ზუკა იყოს კარგად. ანუ კონცენტრაცია მოხსენე შენ თავს და გადაიტანე სხვაზე. აბსოლუტურად. რა ვარ აი ამ ადამიანისთვის, რომელიც თავარი ადამიანი გახდა, უცბად ესე გააჩნდა არსაიდან და ჩემს ხრობის თავარი ადამიანი გახდა. მომწონს ეს მდგომარეობა, მომწონს ამ ადამიანზე ზრუნვა, გაზრდა და ასე შემდეგ. ყოფილი ცხოვრება შეგიცვალა? უკეთესობისკენ. ანუ როგორ შეიძლება? ანუ მე და ლაშას ურთიერთობაც ბევრად უკეთესი გახდა და ბევრად რაღაც არის მრავალფეროვანი, თითქოს რა ეს ერთი ძალიან დიდი საერთო ინტერესი, საერთო რაღაც გაგვიჩნდა, რასაც ორივე ერთნაირად ზრუნავთ და უფრო მეტად დავაფასეთ ერთმანეთს და უფრო მეტად შეგვიყვარდა და ლაშასაც რა თქმა უნდა და ლაშასაც არაერთხელ უთქვამს რაც გაჩნდა ბავშვი რომ ეხა სულ სხვანაირად შემიყვარდიო და ის ისე მსიამოვნებდა ხოლმე დღემდე სანამ დავიძინებთ ხოლმე ყველაფერს, აი რაც კი შეიძლება ბავშვის ამჭერდეს ხამე, ყველაფერს ესე მომიწესრიგებს ლაშა ახლოს, მომიტანს, დამიდას რა შენ მე არადგე, ანუ ყველაფერზე ის ზრუნავს, რომ აი მართლა არ ველოდებოდი და უფრო დაგვაახლოვა ამ ყველაფერმა და პირიქით რა ძალიან უკეთესობისკენ შეცვალა. იცი რატო, როდესაც აი თან გეტყობა ასხივებ, რომ ეხა შენი შვილი არის შენი მთავარი, ზეც, მთვარეც, ვარსკვლავებიც, ცაც, ყველაფერი და აი როგორც კი რაღაცა ესეთი მთავარი ჩნდება ქალის ცხოვრებაში, კაცი ფიქრობს, რომ რაღაც ადგილი დაკარგა. საერთოდ არა, მართლა ყველაფერი პირიქით მოხდა და რის გამოც უფრო მეტად დავაფასე. ხო, იმიტომ რომ საერთოდ ეს ხო, ეს არ არის შენი შვილი, ეს არის თქვენი შვილი. არა, ჩვენი შვილია პირველივე დღიდანვე, აი ესე მართლა 50-50-ზე გვაქვს განაწილებული ეს მზრუნველობა და აბსოლუტურად ყველაფერი. იმხელა კომფორტია, როდესაც გვერდით ეს ადამიანი გეხმარება, მითხოთ ეს ესეთ დროს, მითხოთ ეს პოსტსამშობიარო პერიოდი, მეც მქონდა არც ისე მარტივი თავისი ყველაფრით და აი რითი ყველაფრით ფიზიკური ტკივილებიდან დაწყებული, რაც მე არც ისე ცოტა ხანს გაგრძელდა, ფსიქოლოგიურადაც საკმაოდ რთული იყო. როდის შევძრეფო ჩემს ფორმას დავუბრუნდე? როდის შევძრეფო ჩემს კარიერას დავუბრუნდე? რამდენ ხანში ჩავდგები ფორმაში? იმიტომ რომ აბსოლუტურად მახსოვს, რომ რომ მშობიარე მეორე დღეს დედაჩემს ვეუბნები, რომ დედა მგონია, რომ სხვა ადამიანის სხეული მიმაპეს, თქო ესე და ამ ყოფის გადალახვა არ იყო მარტივი ფსიქოლოგიურად, რომ იცი, რომ უკვე სხვანაირი ხარ, ბევრი შრომა გინდა, რომ ისევ ისეთი იყო, როგორიც ფორმები დაიბრუნო შენი ვიზუალი. მე აი ამ ყოფერმა რო გადაიარა, ხა ამ ყოფით სიამოვნებას ვიყებ, მაგრამ ეს თავიდან შეჯახება. ბავშვი, რომ აი ძალიან შემიყვარდა. ძალიან შემ ყოველდღიურად უფრო მიყვარდება. მე ცოტა ამჯერა ხოლმე იმაპის, რომ აი მიცელშივე რო ძალიან აი მიცელშივე ძალიან მიყვარდა. მე მაგ ეგ შეკითხვა შენთან, როდი შეგიყვარდა თქვენ, რომ მე მამაშინ ვარ შემიყვარდა ჩემი შვილი, როგორც კი დავინახე. არა, მე დრო დამჭირდა რაღაც. კითხე კიდეც. კვირა, ერთი კვირა, 10 დღე თუ რაღაცა დამჭირდა, მახსოვს რომ მე თქვა რომ
ვაუ, ძალიან მიყვარს. მე დამჭირდა კიდეც. კი, ეგ ბუნებრივი ამბავი. და თან აი ფერდობის დროს ვკითხე დედა, ჩემს ვთქვი დედა, რაღაცა ვერ გზნო, ხო აი შვილი მიყვარს და ანუ ცუდი დედა ვიქნები თქო ასე ვკითხე და გაეცინა, რომ ჯერო არისიო, რას ნიშნავს ეს შეგზნებაო და ძალიან ბუნებრივიაო და დამჭირდა დრო, რომ მიხვდარიყავი და აი ეს დრო რომ გავიდა და რომ ყოველდღურად ზრუნვაში შემიყვარდა და გადავირია და ეს გახდა ყველაფერი შემთხვევაში, ის ყველაფერი აი ძალამომეც არ აი თელი გული მაქვს ხოლმე იქ რო პტო სახში გარდიხარ ხა იქ კი და უფრო სასიამოვნო გახდა მუშაობაც აი განეთ რომ გამოდივარ და რაღაც ვაკეთებ უკვე აქტიურია კი აი უკვე დავიწყე ეხა ამ მისკეთებ უფრო სიამოვნებს იმიტომ რომ ვიცი რომ გავიქცევი და სახში ის დამხვდება და აი ეს არის ძალიან კაი შეგრძნება ძალიან საყვარელი ხა იმიტომ რომ ისე ასხივებ რომ გადმომედო ხო ვფიქრობ ბავშვი როგორ გავეჩინო უნდა გააჩინო ანუ ისეთი ბედნიერი ხარ ამ ყველაფრით რომ აი ძალიან მაგარია როგორ გონი აი თუ დადგები როდესმე იმის წინაშე რომ შეიძლება აი კარიერას რაღაც დრო მოდააკლდეს. ვფიქრობ, რომ მაქვს ის ენერგია, რომ რაღაცა ყველაფერი ერთად გავაკეთე, იმიტომ რომ ზუკას დაბადებიდანვე ძალიან აქტიურად მოგზაურობთ უკვე, ყველგან დაგყავს. ერთად ჩემს დინერები გავს, დეითები გავს, იყურებ. აი, ხა, ვერ ვიტყვი, რომ მე და ლაშამ რაღაცა ის დავაკერით დრო, ესე ჩვენს გასულებს. არა, მივიდივართ მიყვავს. ან ჩემი დედა, რომელიც გვეხმარება ხოლმე, ჩემ დედასთან შე, მაგრამ ხშირი შემთხვევაში ჩვენთან ერთად არის. კი, მე ვხედავ ამას. რო ორი დეიტი აღარა გაქვს სამში დეიტი. კი და ძალიან გსიამოვნებს რომ აი ორი აღარა და უკვე მესამე ყავს. ასე რომ აუცილებლად გავაგრძელებ ყველაფერს ორმე გიძალებით რომ იამაყოს ჩემით რა იქ რომ მოეწონა. ხო ახლა რომ ფიქრობ ხოლმე რომ რაღაც წლების მერე როცა უკვე ცოტა წამოიზრდება და გაანალიზებს დედა მინდა რომ ძალიან იამაყოს ჩემით. ყველაზე მნიშვნელოვანია როცა შულს მოწონ ხარ. კი და როდესაც შულისთვის როლ მოდელი ხარ. ანუ ძალიან მაგარია. კი, კი. ზუსტად ეხა ჩემ მშობლებთან ურთიერთობით ხვდები მაგას, რომ მაგაზე კარგი ძალიან ცოტა რაღაცა არის. რუსკა, ემოციურად ეხა ყველაზე მეტად რითი იყვებები შვილით, პირადი ცხოვრებით? ხო, იცი რა არის? ეხლა ყველაფერი ამის გარშემოტრიალებს რა. მართლა მთავარი ღერცი. ზუკათი ვიგეგმებით, ყველაფერს ესე ვგეგმავთ, აბა სად უფრო კარგად იგზობს თავს, სად წავიდეთ, როგორ უფრო კომფორტული იქნება. ყველაფერი ზუკას ირგვლი ტრიალებს. კი და ძალიან მომწონს. სიამოვნებით ტრიალებს ზუკას ირგვლი. აზე ხარ ამზად იყავი ემოციურად ეთობისთვის? კი, აი, არ ვიცი, მე შეიძლება ითქვას, რომ ისეც ცოტა ადრე მომიწია გაზრდა ემოციურად. ხო, მადრე გაზრდილებავ შეხარ. ხო, იმიტომ რომ სულ ყოველთვის ჩემზე უფროს ადამიანებთან მქონდა ურთიერთობა, გადაღებებიდან ადრე დაიწყე მუშაობა, ეს სტრესები, ეს პანიკური შეტევები, ყველაფერი ადრე მოხდა ჩემს ცხოვრებაში. ოჯახიც შეიძლება ითქვას ადრე შევქმენი, ხო? მაგრამ თითქოს მზად ვიყავი რა ამ ყველაფრისთვის, იმიტომ რომ ხა არავინ არის არ მაძალებდა და ხო, ყველაფერი ჩემით მივიღე და ჩემით გადავწყვიტე, ხო? შესაბამისად, ხო, აი ძალიან ისე ფიქრობ, რომ ყველაფერი იმ დროს მოხდა, როცა უნდა მოხდარიყო, აუცილებლად კი. ძალიან მეყვარხარ უსაყვარლო. მე ძალიან. მინდა რომ სულ ესეთი რადგან ხა შესანიშნავად შე? გეტყავ ვალამაძე ხარ. მადლობა, შენც ძალიან კარგად მოიყურე. არ შეცვლილ ხარ. უყურე ევროვიზიას? სხვათაშორის წელს უყურე პირველად. აი? კი. არასდროს არ მიყურებია. საერთოდ არ, აი ძალიან ის ფრაგმენტულად უყურებ ხოლმე ძირთადად საქართველოს გამოსვლას, მაგრამ აი წელს რაღაცა ისე მოხდა, თან არ ვიცოდი როდის იყო, ხო, ორად არის. გაყოფილი და ისე მოხდა რომ აი ორივეს უყურე. ვაუ. სხვათაშორის ბევრი გიხსენებდა. კი. შენ და სოფონი ჟარაძე, აი ორი გამოკვეთილი მომღერალი, ელდრაინი სოფოტოროშელიძე, კი. კი, კი, კი. აი რაღაცა ეს სამი მხვდებოდა სულ რა, რომ ანუ ეს შენი ეფექტურობა, პროფესიონალიზმი, ანუ ძალიან ხაზგასმული იყო, ეთყობა რაღაცა თქვენი მსმენელი გყავთ, თქვენი ფანები იქიდან გამომდინარე და ესე რაღაც აქტიურად მხვდებოდა. თქვენ სამნი იყავით, იმიტომ რომ გიხსენებდნენ. კარგი მიხარია, ხო. რაღაცა ისე მოხდა, რომ ჯერთი ძალიან კარგი გულშემატკივრების ბაზა ყავს ევროვიზიას, აი კარგი რამე თუ აქვს, ძირითადად ეგ არის. ავასან კოქტეილს ხომ არ მიირთმევთ? სიამოვნებით. კი ბატონო. კოქტეილი იყოს? კოქტეილი. კი ბატონო. მადლობა. მადლობა. ხო, სხვა შეიძლება დამავიწყდე იმის თქმა, რომ აქ ღონის მაღაზიებს გარდა კოქტეილების დალევა შეიძლება ბართან ძალიან მაგარის. მოგეწონა გამოსვლელი? ნუცა,
მომეწონა კი იმის, ნუ ჩემ გემოვნებაში რა თქმა უნდა არ ჯდება. რა თქმა უნდა, არა, უბრალოდ არ ჯდება, თვითონ ევროვიზიის ფორმატიც დიდათ არ ჯდება, მაგრამ რასაც უყურე და თან ყველაფერს უყურე, ასე გამოვიდა, მე ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი ძალიან კარგი ნომის ისეთი, აი საუკეთესო ათეულში ყოველ შემთხვევაში უნდა ყოფილიყო. კი, აუცილებლად. მე უკომენტარო დავტოვებ. შე როგორ ხარ მითხარი? მე ვარ ძალიან კარგად. რაშევა ბავშვი? ბავშვი იზრდება. ნელ-ნელა გონს მოდის და საინტერესო ხდება მის სამყაროს აღიქვას. კი, და ძალიან უსაყვარლესი არის მართლა. მეც რაღაცა არ ვიცი. სხვანაირად დავიწყე, ალბათ სამყაროს აღქვა მის თვალებით უფრო, რაც ძალიან საინტერესო მოულოდნელიც ჩემთვის, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში ძალიან კარგ დროს ვატარებთ ერთად. აი რა დროს? თელ დღეს, დღეებს, ჩართული ხარ ყველაფერში? თელ დღეს, თელ დროს, ყველაფერს კი. ვაუ, მე მშვენიერი შენი. არც მქონდა ესე დაგეგმილი, რომ თქვა ძიძა მყოლოდა, მაგრამ ნუ მოვიაზრებდი, რომ თუ თქვა დამჭირდება, შეიძლება რომ ეს ვერსიაც გამოვიყენო, მაგრამ ნუ ძალიან მნიშვნელოვანი იყო თვითონ ჩემთვის ამერჩია ესეთი დრო, საერთოდ შვილის გასაჩენად, რა დროსაც მე ვიქნებოდი თავისუფალი და არ მექნებოდა ის შეგრძნება, რომ აი რაღაცას გამოვაკლდი, რაღაცას ვერ ვაკეთებ, იმიტომ რომ ბავშვი მყავს სტრესი ზევიდან და დღემდე ესე ვაგრძელებ, ისე ვარ მყავთ, ხის ხდება, ისე ვარ მყავს ძიძა, ისე მე ვზრდი და რა ვიცი, ესე შვენი შესანიშნავად ვატარებ დროს. ცოტა ამ ფიქრობ, რომ დაგაშორა რა შენს კარიერასთან. შემოქმედებასთან ისე რა რაღაც მხრივ ეხა თავისთავად ეგრე გამოდის, იმიტომ რომ იმის მიუხედავად რომ უსაზღვრო ენერგია მაქვს მართლა, აი პირველად ცხოვრებაში მაი ბავშვი რომ მეყოლა დაახლოებით აი ერთ წელში მივხვდი რომ მეთქი რანაირად დავიღალე, ანუ აი დავბერდი ისე დავიღალე რომ აღარ შემეწლა და რა თქმა უნდა რომ თუნდაც აი ყველაზე ესეთი უცნაური მომენტი იყო ჩემთვის რომ ბაღს ველოდებოდი ძალიან დიდი ხანი რომ მეთქი აი იქნებ დავისვენო და მეგონა რომ ის დავგეგმე რომ მეთქი ბახში რომ მივა, მე რომ მიამოვალ, მუსიკას გავაკეთებ, რაღაცებს ვიზავ და პირველი ალბათ 6 თვე დაახლოებით მქონდა რომ აი რა ვტოვებდი ბახში, სახლში ამოვიდა და ვიჯექი უბრალოდ. არაფერს ვერაფერს ვერ ვაკეთებდი, იმიტომ რომ აი რაღაც შოკური მდგომარეობა რა თან ეთყობა. ამდენი რაღაცა გამოუძინებლობა, სიახლეები, სტრესი, ასე შემდეგ, მაინც თავისას შვეპარა და თან ამას დაერთო დეპრესია. ვისი დეპრესია? მე ვფიქრობ, რომ ეს იყო პოსტსამშობია, რომ მე მგონი სწორად მომა პოსტსამშობია რომ დეპრესია. ეს ძამშოვანი თემაა. ძალიან კი, რომ ძალიან სენსიტიური. ძალიან იშვიათად საუბრობენ. კი, რაში გამოიხატებოდა შენი დეპრესია? თუ რაღაც ძალიან პირად არ გეკითხებ რა თქმა უნდა. და შეიძლება ბევრ გოგოს დაეხმარო და ხალხს. პირველ რიგში იმას ვიტყვი, რომ ვინც ორსულად არის, ან ვინც გეგმავს საერთოდ შვილის სკოლას, აუცილებლად უნდა წაიკითხოს ამაზე ინფორმაცია. რას გულისხმობ? აი, რისი ცოდნა იყო აუცილებელი? თუნდაც ის ფაქტი, რომ დეპრესია გაქვს, იმიტომ კი არა, რომ რა ამოუხსნელი რაღაც ფენომენი გემართება, იმიტომ რომ ეს არის ძალიან ბუნებრივი სინამდვილეში და ესე პროცენტულად არ ვიცი, რამდენს ემართება, რამდენს არა, მაგრამ ეს გაცნობიერებელია, გაუცნობიერებელი ხო? და ყველა ხალხი ეს სიახლე. ხო, ეს უბრალოდ სწორად თქვი, გაცნობიერებლად რო იცი, რომ მაგის გამო გაქვს, მართალია დიდათ არ გეხმარება ეხა ეს ფაქტი, იმიტომ რომ მე ძალიან ღრმად შედიხარ და ძალიან ცუდად ხდები, მაგრამ ნუ მაინც აი რაღაცა ხელმოსაჭედი ინფორმაცია ჩემთვის ყოველ შემთხვევაში იყო, რომ ვიცოდი, რომ ეს გამოიწვია ამან და არა რაღაცა სხვა. აი, რა სიმპტომები ქონდა? დაახლოებით აი 2 წლამდე გაგრძელდა ეს ეტაპი და ყველაზე მძიმეთ ალბათ რაც მახსოვს, ნუ უენერგიობა და ეს ჩვეულებრივი რაღაცები, რაც მოყვება ხოლმე დეპრესიას თავისთავად, მაგრამ იყო ნეგატიური ხმა, რომელიც ნუ არასდროს აღარ ჩერდებოდა რა, აი რაღაც მომენტში ნუ მივხვდი, რომ ძალიან უკვე ძალიან ზედმეტი არის რა ჩემს ცხოვრებაში და ალბათ ეს იყო ყველა ჩემთვის ყოველ შემთხვევაში ყველაზე მძიმე ეს იყო რა და ამ ნეგატიურ ხმას მოყვება მე რა თქმა უნდა, არ ვიცი, დისბალანსი აბსოლუტურად ყველაფერში ცხოვრებაში, რასაც აკეთებ, მათ შორის საქმეშიც, მათ შორის იმ როლში, რომელიც ახალი მორგებული გაქვს და მოკლედ ყველაფერი რაღაცნაირად მოიცვა რა, თან 2 წელი ხა არ მგონია რომ ცოტა დრო არის იმისთვის რომ დეპრესიაში იყო. გამოხვედი? აი მე გამოვედი კი. გამაგარია, გეტყობა ოღონდ. გამოვედი, ოღონდ არ მჯეროდა რომ გამოვიდოდი მართლა გულწრფელად ვიცახი. არ მეკონა. იმ წამს გააქ ეს განცდა? გააქ, როდესაც დეპრესიაში ხარ, როდესაც განსაკუთრებით ეს მაინდსეტი ძალიან ნეგატიურია, უხმის მადლობა. ამ აქ დროს, ანუ გქონია რომ ეს არის მუდმივი და ამას არ ფერ შეცვლის? კი, ნამდვილად ეგრე იყო, მაგრამ სხვათა შორის აი ამას ვიტყვი, იმიტომ რომ მგონია ძალიან მნიშვნელოვანი, არ ვიცი, რა თქმა უნდა, პროფესიონალი არ ვარ ეს ყველა მიცის, მაგრამ ნუ ჩემი პირადი პერსპექტივა და გამოცდილება ეგეთი არის, რომ რაღაცნაირად ვფიქრობ, რომ
ესეთ დროს, როდესაც ნუ ეს მძიმე ხარ, ქვეცნობიერად თუ ცნობიერად შეიძლება ორივე ერთად ელოდები, რომ ვიღაცან რაღაც დაგეხმარება, ან რაღაცა მოხდება, ან ვიღაცა მოვან, რაღაცას ისეც გაიგებ, რომ გამოგიყვანს და ამას ელოდები, აი შეიძლება წლები გაგრძელდეს რა ეს მოლოდინის რეჟიმი, არა ვერასდროს ვერ ავსებ ამ რაღაცას. და საბოლოოდ, ნუ აი აი რაღაცა წელიწადნახევრის შემდეგ მივხვდი, რომ ძალიან მარტო ვარ ამ სიტუაციაში, ვერაფერი ვერ მოხდება საერთოდ, რაც აქედან გამომიყვანს, გარდა ჩემი თავისა. ვარ სრულიად მარტო მოცემულობაში და ერთადერთი პასუხისგებელი ასევე ჩემ თავზე ვარ მე და ალბათ აი ეს ფიქრები იყო რომ ძალიან არ ვიცი ძალიან დამეხმარა რა რომ აი იმის მიუხედავად რომ ძალიან ძიმეთ ვიყავი და რაღაც აი იცი როგორ შეიძლება მქონდა რომ აი რო ჩაიძირები და რო ელოდები რომ ფსკერზე ჩახვალოდეს მე და ანუ არასდროს არ მოდის ეს ფსკერი აი არასდროს არ მოვიდა ეს ფსკერი და აი მაგას მიუხვდი და გავაანალიზე რომ მოდი მე ვიქნები ეს ადამიანი რომელსაც ჩემ თავს რაღაცნაირად გამოიყვარა და გამომივიდა. ეს იყო მიზეზი იმისა, რომ ოჯახი დაგენგრა? არა, არა. სხვადასხვა რო გამოვედი და გამოვნათდი, მე მიიღე გადაწყვეტილება. მითხარი პროფესიულად რა ხდება შენ ცხოვრებაში? და პროფესიულად დავასრულე ალბომი, რომელსაც ძალიან დიდი ხანი ვასრულებდი, წლობით ვეჯექი და ვაკეთებდი რაღაცებს და ველოდები, რომ რაღაცნაირად მოგვარდეს ქვეყანაში სიტუაცია, იმიტომ რომ ჩემთვის რო იყოს ამისი. ხო, რა ჩემთვის ახლა ძალიან მიუღებელია, რომ აი რაღაცას გიზიარებ, მიხარია, მომწონს და შენ ამისთვის არ გცალია, მეც არ უნდა მეცალოს ამისთვის და შესაბამისად აი რაღაცნაირად მინდა რომ ძალიან მალე დასრულდეს. სმენელისთვის არ არის საჭირო და მნიშვნელოვანი რომ იცოდეს მე ვთქვათ ან ხო ან რას ვამბობ ან რატო ვამბობ ეს უნდა მიიღოს თვითონ როგორც უნდა შეიძლება ვიღაცისთვის ძალიან ფერული ალბომი იყოს ავიცია და მე რა თქმა უნდა ამაზე ხო რა თქმა უნდა და ჩემთვის პირიქით ეგ არის სასიამოვნო და საინტერესო შენ როგორ გაიგებ იმას რაც მე რაღაცა ფორმით კონკრეტული ფორმით მოგაწოდე. ნინა ძალიან ლამაზი ხარ. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან გაფასებ. და ძალიან მიხარია ჩემს თმარი ხარ. და მე არ ვიცი მოყვება ბულოს როდის გნახავ. მე არ მინახე ხარ დიდი ხანია და ამიტომ გონია რა არა ძალიან შეუთა ფიქლები ინტერვიუს და შესაბამისად ხო მე იმდენი ხანი არ მინახე რომ ახსენდება და აი ვინ არის მის დიდი ხანი არ გვინახე არ გვინახე და შენ გამახსენდ რა აუ სად არის რა შვება ძალიან შეუთა ფიქლები მე ხო და მაგიტომ მინდა და რომ მომეკითხე და დარწმუნებული რომ ძალიან ბევრი და გავახარე ჩემ მაყურებლები და იმედი მაქვს ძალიან დიდი მადლობა შენ ამ გადაცემაში მომტკიცებ, რომ ქალი შეიძლება იყოს ლამაზიც, ქერაც, ცისფერთვალებაც და თაჭყვიანიც. დიდი მადლობა. და ყოველთვის რაღაცნაირად ვეძებთ მაგალითებს, რომ რაღაცა შექმნილი სტერეოტიპები, რომ თუ ლამაზი ხარ, ესე იგი ცოტა სიეჭვის თვალით გიყურებენ განსაკუთრებით გაფხენძილი მამაკაცები ყოველ სარკულის ხომ გაფხენძილი, იმიტომ ჩავსვი. აი რაღაცა ეს სტერეოტიპების შეხორევის ძალიან კარგი მაგალითი ხარ. დიდი მადლობა, იმიტომ რომ მთელი ცხოვრება ამ სტერეოტიპს ვებრძვი. კომპლექსი ქონია როდესმე? ყოველთვის. მართლა ხო? აი რა ტიპის, რა შინაარსის კომპლექსი იყო? რატომღაც ყველა აკეთებს გარეგნობაზე აქცენტს და არა იმაზე, თუ ვინ ხარ ზოგადად. დღევანდელ დღეს არ მჭირდება იმის ახსნა, თუ ვინ ვარ და რა ვიცი. რაც შეეხება სანამ მოვიტოდე ამ გზას გამოვივლიდი, მე ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი გავიარე. ჩემ ოჯახშიც არისო, ვიცით, ესეთი სტერეოტიპი იყო, რომ გოგო, კარგი გოგო ხარ, გათხოვდები, გეყოლება ოჯახი და ამ შემდეგ, ხო? ანუ შეიძლება იმუშაო, შეიძლება არ იმუშაო, მაგრამ რეალურად გოგოზე აქცენტი არავის არ გაუკეთებია არასდროს, ანუ ჩემს მასზე უფრო კეთდებოდა ყოველთვის აქცენტი. ძალიან დიდი მადლობა, უღრმესი მადლობა. ჯერ მოდი მაყურებელს უთხრათ, ვინ ხარ შენ? მე ვარ ექიმი. აჰა. ნინო მუსერიძე. ვარ ემბრიოლოგი, ასევე მორფოლოგი. რეალურად მე სიცოცხლეს უყურებ მიკროსკოპით. აჰა. და რეალურად ეს მიკროსკოპი ჩემი ცხოვრების მთელი არსი იყო ყოველთვის. დავიწყე ონკოლოგიით, ონკოლოგიით და ადრეული დიაგნოსტიკით. ანუ პაპ ტესტი, რომელიც დაინერგა, პირველი ვიყავი, ვინც გააკეთა ეს კლინიკაში და ეს იყო ჯორდანიას სახელობის ადამიანის რეპროდუქციის ინსტიტუტი. შენი დახმარებით რამდენი ბავშვი გაჩნდა? დაახლოებით 4000 ბავშვზე მეტი, ნამდვილად. წარმოიდგინეთ, რომ მე ვარ ყველაზე ახალგაზრდა კლინიკა საქართველოში. აი რა. ნამდვილად. უბრალოდ მე დავიწყე დაფინანსება ადამიანების. მე დავიწყე ამ სფეროში დახმარება.
დახმარება შეასრულის ხო? ფინანსურ დახმარებას. ფონდი გაქვს? ფონდი. კაი რა. რომელიც შევქმენით? რომელიც როცა დავიწყე, მაშინაც იყო, რომ რისთვის. რა ვიცი, სიკეთისთვის. ძალიან მაგარია. შვილის გაჩენა რომ არ გაგრძელებულიყო ეს შენი შვილის მოლოდინი 5 წელი, ამ პროფესიაში წახვიდოდი, გადახვიდოდი? აა, იცით, პროფესიაში შეიძლება გადავსულიყავ იქიდან გამომდინარე, რომ ეს პროფესია ჟორდანიას ინსტიტუტში რომ მივედი, იქიდან გამომდინარე არის დღევანდელი ჩემი პროფესია, ანუ მაგრამ ალბათ ფონდი შეიძლება არ მქონოდა. ასე კარგად არ გამეგო იმ ადამიანებისთვისაც, ვისაც დღეს შვილი არ ყავს. ამ ყველაფრის მიიღმა, ამ აქტიური ცხოვრების მიიღმა, პირად ცხოვრების დალაგებას ახერხებ? იშვიათია ქალი წარმატებული კარიერაში და მე პლუს დალაგებული პირად ცხოვრებით. იცით რა, 30 წელი. 30 წელი ქორწინებაში ხარ? 30 წელია ქორწინებაში ვარ. ხო. წარმოიდგინეთ და რამდენი ფერი აქვს შენ ქორწინებას? ალბათ 100 ქონდა რომ შეუღდით. მე ძალიან ბევრი, ანუ პირველი რომ მომიტაცეს. აი ნახეთ, ყოველთვის თვლი რომ ზოგადად ლატარია ეს ცხოვრება. და ვიცნობდი მხოლოდ ერთი თვე. ერთი თვის განმავლობაში ადამიანს, რომელსაც ვიცნობდი და ნუ არ ჩამიტვლია რომ ეს არის შენი ცხოვრების ასი და მოტაცებულ ქმარში გაგიმართა ესე? კი. რა სწყვები? კი. ნუ შენ რომ ამბობ ხა ლატარია ცხოვრება ვიტყვია ვერას. და ვიტყვია ვერასო. შესაბამისად ის ადამიანი რომელმაც მომიტაცა აღმოჩნდა იმაზე უკეთესი ვიდრე შეერჩევდი რაღაცა ხანგრძლივი თანაცხოვრების შემდეგ. და ნამდვილად ანუ 30 წელი ანუ რას ამბობ რომ ისეთი ფერადი როგორც დაიწყე? ვაფერადებ. რა თქმა უნდა, ეგ რაღაცა ჩვენი მანიპულაცია. ვაფერადების გარეშე არ გამოდის. მე ესეთი როგორიც ვარ, შევქმნა ჩემი მაგმარი. ანუ დამოუკიდებელი, შენ ეს შეგიძლია და ასე შემდეგ. ყოველთვის ვამბობ მე რომ მეცხოვრა ოჯახში, სადაც დავიბადე და გავიზარდე, ხო? ნახეთ, იქ ესეთი არ ვიქნებოდი. ანუ იქ ყოველთვის მეუბნებოდნენ რომ მე ვარ პატარა გოგო რომელიც გაჩენილი ხარ იმ წესები გააჩინე. იმიტომ რომ ხო, ნამდვილად გაგეყოლოს შვილი. მართლა მაგისთვის გაჩენილი ხარ თუ მეცხები რომ გააჩინო სხვა ნაციონში. ხო, ანუ ესე რომ ქალი, დამოუკიდებელი ქალი ყველაფერი შეიძლება. ეს მე მომცა ჩემო მეუღლემ ნამდვილად. სულ ამას ამბობს რომ როგორც სპარტანელი ისე გავზარდეო და მართლა როცა როგორც სპარტანელები ისე ვიყავით მე და ის, იმიტომ რომ რთული ცხოვრება გავიარეთ ერთად, აი ვიყავ ის იყო 22 წლის, ხო, ვიყავ 18 წლის. არა, ერთად არც ერთ ეტაპზე 30 წლის მანძილზე რაღაცა პერიოდში ალბათ ჩამორჩით, რაღაცა პერიოდში მას ქონდა პრობლემა, იმიტომ რომ ძალიან პატარა იყო, როცა мама დაეღუპა და რთულად გაიარა. რთულად გაიარა. შესაბამისად ჩვენ დავრჩით მარტო. აი ნახეთ, საქართველოს პრობლემა რა არის, რომ მე ისე გავიზარდე, რომ სკოლაში რო წავედი პირველად, მე მგონია, სკოლიდან რო გამოვედი და ინსტიტუტში წავედი პირველად, მე მგონია, რომ რაღაცა დამეცემოდა, იმიტომ რომ დედას მიყვავდი, ყველგან მოყვავდი და ესეთი მიჯაჭვულობის სინდრომი. ქართული ოჯახის. იგივენაირად გაიზარდა ჩემი მეუღლე, რეალურად. ყველა ესე გავიზარდა. კი, ნამდვილად და მე ვფიქრობ, რომ როცა რჩები მარტო, მაშინ იზრდება. ფინახარ. ანუ ჩვენ რომ მარტო არ დაგჩენილიყავით, ალბათ არავინ არ ვიქნებოდით არც ერთი, არც მეორე, ჩვენ ყველაფერი გავიარეთ ერთად. ну იყო დაცემაც, იყო ადგომაც, მაგრამ ძალიან მაგარია, ძალიან მაგარი кейსია 30 წლიანი თანაცხოვრები. ძალიან ერთი ქმარი ყავდა კი, ბევრები კიდე. ძალიან 30 წელი. მე 30 წელი. ვერთო რა ხარ კი? თან ფერადი? ღმერთო, სასწაულია. თან მოგიტეს ვარ დაბადებული თან. ხო, რაღაცა არის. ხოჯერად რაღაც კარგი ურთიერთობა. თან ძალიან მალე გავიგე, რომ ის პრობლემა ჰქონდა და ნუ შესაძლებელია. მას ჰქონდა უშვილო შვილის გაჩენა. ანუ თვითონ რომ მოვიდა და მითხა რომ აი წარმოიდგინე რომ ეს მე რომ ცოდნა და არასოდეს არ მოგიყვანდი ცოლად. და 5 წელი იბრწოლეთ. კი. რამდენი შვილი გყავს? ყველაფერი გავაკეთეთ იმისთვის რომ ყოლოდა. შესაბამისად გყავს ერთი. 25 წლის გოგო, მერეც ვიყავი ძალიან ბევრჯერ ორსულად, 5 თვითნებითი აბორტი მქონდა, ანუ და არასოდეს არ ყოფილა წინააღმდეგ იმისა რომ გამეჩინა ბევრი შვილი, იმიტომ რომ იცოდა რომ ძალიან ბევრი შვილი მინდა და მაგრამ ერთ შვენიერ დღესაც ვიფიქრე რომ არ არის აუცილებელი ყოველას. ბევრი შვილი ყავდეს. და სამაგერად დაუთმოთ დრო იმას, რომ სხვებისთვის გაგეჩინოს შვილები. რატო აგატირა თავთემა? რა, ზოგადად ტირალო ვარ. ესე კი კეთილი ხართ.
Ինձ տիրալա ყველა կետիլი. Մե մտիրի բար ყველა ფერზე. Էսա კი ძალიან კეთილი ხართ. Ანუ კარგზეც და ცუდზეც. Ანუ თქვენ შულის გაჩენა გინდოდათ? ძალიან. Убрат ვე აღარახ, ვე აღარ მოახერხეთ. ხო, უბრალოდ პრობლემა იყო ის, რომ ძალიან ბევრი შემწყდა ორსულობა და მე რა ჩავთვალე, რომ არ იყო საჭირო. აა, ისეთ და ამიტომაც გააკეთეთ ფონდი. კი, ახლა გასაგები. კი, ანუ мотиваცია გასაგები ამ ფონდის ეხმარებით იმ ქალებს, ვისაც არ აქვს ფინანსური ერთია, როდესაც ფინანსური შესაძლებლობა გაქვს, მაგრამ ვერ შვები რაღაცებს და მეორე როდესაც ამის ფული არ გაქვს. კი. ზოგადად ყოველს დიდი სასჯელია, როდესაც აი ჯანმრთელობას ეხება და რაღაც ფული არ გაქვს. გასაგები ხართ. ანუ რეალურად მე არ ეხმარებით. ანუ იმ 800-900-ამდე ადამიანს ფინანსურად რატო დაეხმარეთ, რა შული გაიქვს? კი, რა თქმა უნდა. როგორც პროფესიაში შედეგით და როგორც ქალი ბედნიერი ხართ, შულიც ყავთ. ძალიან. თქვენი ცხოვრება მართლა ლატარეა. კი, ნამდვილად. მართლა. მე რო ეს გზა არ გამევლო, რამდენი ბავშვი არ დაიბადებოდა. ზუსტად. საკუთარი ტრავმები რო არ ხონოდათ. 834 ბავშვი დაიბადა, იმიტომ რომ დაუშვებია თქვენი კავიარე. ეს ცხოვრება გავიარეთ თქვენ წინ რა დაგჭათ? ბევრი, ალბათ. რა მაგარია. და როგორ გონიათ, ყველაზე მთავარი რა არის, რას დაგჭათ? ყველაზე მთავარი ალბათ კიდევ უფრო მეტი ბავშვი რომელიც დაიბადება ჩემი დახმარებით. კიდევ მთავარი ის არ არის რომ მარტო ბავშვები, არამედ გავზრდით ახალთაობას ექიმების. აი ხა როდესაც აი ამ გადასახედიდან რაღაცა კარიერაში შესატაპები გაიარეთ, იქ შესატაპები, ვიცხოვრებაში ყველაზე მთავარი რა არის? მინდა გითხრათ, რომ არის შენ თავთან იყო მართალი. აჰა. სხვებთან იყო. საკუთარ თავთან გასწორება ესე იგი. და აუცილებლად არავის არ ეჭიბრებოდა. ხო, საკუთარ თავს, საკუთარ თავს. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ არ უნდა შევიცვალო. თუმცა ძალიან რთულია. აჰა. იმიტომ რომ რაც უფრო მეტს აღწევ, მით უფრო მეტა რისკს გაძლებენ, რომ შეიცვალო. აა მეტი ტკივილი შეიძლება იყოს, მეტი ღალატი, მეტი იმედ გაცრუება. ოღონდ ნახეთ, მე დავბლოკე ეს ყველაფერი იმ თვალსაზრისით, რომ ბენდობი საკუთარ თავს. აჰა. არავისა თითი გასაშვერი არ მექნება, რაც შეცდომა იქნება, იქნება ჩემი შეცდომა. აჰა. არასდროს არ ვაპრალებ სხვას. აჰა. საკუთარ თავთან გაქვს თავი შეჭიბრი. თავი შეჭიბრი მაქვს ჩემთან. ეს ზრდის მხოლოდ ადამიანს. მეტი არაფერი. დანარჩენი ზუსტად ვიცი, რომ ყველანაირი შეჭიბრი სხვასთან თავდება წაგებით. კი, ყველა შემთხვევაში. ამიტომ გისურვებთ. ამიტომ რა? ამიტომ არასდროს არ უნდა შეჭიბროთ და არავისე არასდროს არ უნდა ისაუბროთ. ანუ ზოგადად სხვის ცხოვრებით არ უნდა. სხვის ცხოვრებით არ უნდა. აბსოლუტურად. როცა საკუთარი გაქვს ვერც ცხოვრება, ამის რო არ გაქვს. ძალიან დიდი მადლობა ნინო. სასიამოვნო ხარ. ძალიან დიდი მადლობა. რიყავ ჩემი სტუმარი. ალბათ არ გაგიკურდებათ თუ გეტყვით რომ ამჯერად პესპეს პროდუქციას გაგაცნობთ ქალაქი ბათუმიდან. ეს ყველაზე კაია. ხო, იმიტომ რომ ესეთი რო აქვს ძალიან მაგარია და თან კიდე მე რუჩს ითხას ინარჩუნებს. ხო, რუჩი ხდება ძალიან ხანგრძლივი და ნეტა რის ხარზე. აა არის ოფაზიანი, აბსოლუტურად გამყოლებული. მაგის ხარზე ალბათ. ძალიან კაი. ეს რაღაც ახალია? ეს არის მარტივები, ესპანური. ესე ზეთიანია, შეხედე. საკმაოდ განსხვავებული ზეთია, საინტერესოა. ნახე რა საინტერესოა. და ბუსტია. ესოერი ავირჩიე მე. იცით რა არის? პრინციპი შეგიძლიათ რომ გამოიყენოთ სრული ხაზი რუჯისთვის, მაგრამ მე მაინც გამოვყოფ ჩემს საყვარელს, რომელიც შეიცავს ზეთს, რომელიც აი ესე უნდა ჯღრიოთ. შემდეგ უნდა შეისხა და მინდა რომ დაგანახოთ ახლა ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რამ, ნახეთ. ის თითქოს მიცელარული წყალია, რა არის აუცილებელი, რომ ვიცოდეთ რუჯის მიღების დროს. ერთის მხრივ ძალიან კარგია თუ სხეულს ატენიანებს და რაც შეიძლება ხშირად ვატენიანებთ, ვიცავს კანის დამაზიანებელი სხივებისგან და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ამიტომაც ვირჩევთ დამცავით, რა თქმა უნდა, აღარ არის ის დრო, როდესაც მხოლოდ ზეთით ვიღებდით და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ვიცოდეთ შემდეგ როგორ ვინარჩუნებთ რუჩს. მე ვიყენებ 30-იანს, 50-იანი ნამეტანია და სახეზე რა თქმა უნდა ვიყენებ 50-იანს.
თუმცა, არ მხოლოდ ეს, ნახეთ, ესეც შეგიძლიათ რომ გამოიყენოთ, მაგრამ პრინციპში მათ შორის განსხვავებები არის. ზოგს უყვარს ზრდის ტექსტურა და ზოგს არა, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში ეფექტი ერთი აქვს, მე მგონი. არ ვიცი, მე ის ვარ მომწონს. გამარჯობა. გამარჯობა. ეს რაღაცნაირი საჩვენებელი გამარჯობა, თორე ჩვენ წეღამ საუბრობდით ზამბელს. ნამდვილად ზამბელს ისტორიაზე და ძალიან საინტერესოა ეს ყველაფერი. ჩვენ დავდივართ რაიონში და ვეძებთ ქალებს, გოგოებს, რომლებიც ახერხებენ საკუთარი პირადი ისტორიის მაგალითზე ძალიან სწორი და საჭირო მაგალითების ჩვენება სხვებისთვის და განსაკუთრებით თუ ეს ადამიანები არიან რეგიონებში, ეს გაცილებით უფრო მეტად მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ იმ მაგალითების შექმნა უფრო საჭიროა, უფრო რთულია. და უფრო მნიშვნელოვანია ჩემთვის პირადად. ამიტომ მე ჩამოვედი არა როგორც მხოლოდ საორსას პრეზიდენტთან, რომელმაც შექმნა ძალიან მნიშვნელოვანი кейსები წარმატებული, არამედ როგორც ქალთან, რომელმაც საკუთარი თავის დაცვა მოახერხა ისე და რომ რაღაცნაირად მე ეს დას ყოველფრის დასაწყისი აღმოჩნდა რა. ორსულს არასწორად მოგექცნენ. და საკუთარი თავის დაცვა მოახერხა. რამდენი წლის წინ იყო ეს? ზუსტად 2017 წელს. ჩემი შთაგონება ზოგადად იწყება იმ გადაწყვეტილებიდან, რომელიც თეთაჩემმა მიიღო თავის დროზე და გამაჩინა. მაშინ როდესაც თავის დროზე, როდესაც იმყოფებოდა ფეხბურთით და სთავაზობდა ნაბორტის გაკეთებას, აი შეუპოვრობით, თელი თავის შეუპოვრობით გადაწყვეტილა მიიღო, რომ გავეჩინე და დაერქვა ზუსტად სახელი ლია. თავად ლიანა ერქვა. დავიბადე შუახევში, გავიზარდე ხელოჩავში, სწავლობდი ბათუმში, სკოლის პერიოდს საუბრობ, სწავლობდი ასევე თბილისში, დედაქალაქში, ამერიკის შეერთებულ შტატებში, მუშაობდი როგორც თბილისში, აქტიურად სხვადასხვა სამსახურებში, როგორც არასამთავრობო, ისე კერძო სექტორში და საგანმანათლებლო სექტორში. საზოგადოებრივ საქმიანობებში ვიყავ ჩართული, ასევე აქტიურად ვიყავი, აქ დავსაქმდი ბათუმში საგანმანათლებლო სივრცეში, რომელიც გახდა სკოლა, სადაც ვასრულებდი ხარისხის ხელმძღვანელის პოზიციას. რეალურად ეს იყო პროცესი, როდესაც რისკი დადგა საკუთარი შვილის შენარჩუნების. ჩემ თავსაც ვეუბნებოდი, სამყაროსაც ვეუბნებოდი, რომ აი ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის, რომ ეს ბავშვი გადავარჩინო და გაჩნდეს და ნამდვილად ესეა დღეს გავრიელი 5 წლის გახლავთ. ზუსტად იწყება აი შრომითი უფლებების დარღვევის მცდელობით, როდესაც მე როგორც დასაქმებული, მიუხედავად იმისა, რომ ვიმყოფოთ მენეჯერულ პოზიციაზე, გადაწყვეტილების მიმღე პოზიციებზე, მე ვყავდა დამფუძნებელი, რომელმაც პირდაპირ აი კომუნიკაციის დროს დამიფიქსირა, რომ ფასავს თავისი შრომის კოდექსი, თავისი კანონი, რაში შემთხვევაში ეს ასე ხდება ზუსტად დამსაქმებლების მხრიდან. მე მოვითხოვე ზუსტად ბიულეტენის ანეზღაურება და აი აქ დაიწყო ზუსტად ეს კომუნიკაცია, რომ მე ჩემი შრომის კოდექსი მაქვს და არ ავანაზღაურებ. ეს შენი მაგალითი აღმოჩნდა თუ არა ბიზგი იმისა, რომ ხვდები? ვიყავ ძალიან გაბრაზებული. და ეს ბრაზი ფაქტობრივად გადაიქცა ძალიან დიდ ენერგიად და ეს ენერგია ზუსტ ორი კვირის განმავლობაში ვეძებდი სახელს. რა უნდა ყოფილიყო სახელი და ზუსტად კარგად გამოხატავს სიტყვა საორსა, ეს არის ხსნა, ეს არის თავისუფლება. ეს გამოთავისუფლება ყველა იმ სტერიოტიპების ან სტიგმებისგან, რომელსაც რეალურად შედეგი არ აქვს სასიკეთო. შენთვის ის ფაქტორი, რომ დაიბადე მაღალმთიან აჭარაში. კი, ჩემს დაბადებას მოწმობთ ღვანი. ყოველდღიურობაში ეს იყო დაბრკოლება, თუ ეს იყო პირიქით, რაც ბიზნესს გაძლევდა და ჩვენ ცხოვრობდით ხელვაჩორის მუნიციპალიტეტში და იმისთვის, რომ სკოლაში, აი საჯარო სკოლიდან გადავედი კერძო სკოლაში, ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი იყო ჩემს ცხოვრებაში, იმიტომ რომ რეალურად ეს გადაწყვეტილება რო არ მიიღო ჩემს ოჯახს, განსაკუთრებით ეტაჩემს, რომელიც ყოველთვის ჩვენი, ასე ვქოთ, მხარდამჭერი და ჩვენი ძალა იყო. ანუ ყველაფერს აკეთებდა იმის, რომ ჩვენ ვქონოდა ხარისხიან განათლების მიღების შესაძლებლობა. ეს იმ დროისთვის ნამდვილად იყო სიახლე. ეს ის დროა, როდესაც ჯერ კიდევ აქტუალურია მაღალმთიან რაიონში, ჯერ კიდევ გოგოებს აჯერებენ იმას, რომ გათხოვება პრიორიტეტულია შენი ფუნქციაკა. თუ ეს უკვე აღარ. ხო, არის ეს
დღემდე არის ნახე როგორი კომუნიკაცია, რომ აი დანიშნულებას სწავით, რომ ადამიანის აი ხალის მაგალითად ხო, აი სტიგმები, გენდერული სტიგმები, რომ აი ხალის დანიშნულება, რომ აი აუცილებლად თქვა ოჯახის შექმნა, შვილის გაჩენა და ანუ არჩევანზე საუბარი ხო ზედმეტე იმ დროს მით უფრო ანუ შენი მაგალითი არის ძალიან კარგი მოდელი, რომ თუ გვინდა, თუ გვინდა და ვიცით გვინდა აუცილებლად უნდა გავბედოთ, გამოვხატოთ ჩვენი სურვილი, აუცილებლად იქნებიან ადამიანები, ვინც მხარს დაგუჭერენ, განათლება რომელიც მივიღე, აღმოჩნდა ყველაფერი, დედა გვეტყოდა ხოლმე, რომ არ არსებობს საკითხი, რომელიც ვერ ისწავლე თუ ინტერესს გაგაჩნია და დაიმახსოვრეთ, განათლება არის თქვენი ძალა. ხოთა შორის მეძახდნენ გოგონახე, ერთ-ერთ სამსახურში ხოლმე, რომ აი გოგონახელვა ჩავედან, ანუ იგულისხმებოდა და ის, რომ იქ სადაც რესურსები დეფიციტური იყო და შესაძლებლობები ნაკლები იყო, ჩვენს შემთხვევაში, ამ შემთხვევაში, ჩემი და ჩემი შემთხვევაში, ეს იყო ფაქტად ახალი მაგალითები და პრაქტიკები, როდესაც ახალგაზრდა გოგონა ახერხებს წარმატების მიღწევას. თუ იცოდი რა кейსებს დააგროვებდი, თუ იცოდი ვინ იქნებოდნენ ის ადამიანები, ვისაც დაეხმარებოდი? ვიცოდი ისტორიები და რა ისტორიები შეიძლება და ის ყოფილიყო, ის რომ ადამიანების სასურველი პროფესია ეპოვნა. ის რომ ადამიანებისთვის ხელმისაწვდომი ყოფილიყო დასაქმება. ისეთ თემებზე დაიწყე მუშაობა, რომელიც ეხება ზალადობას, ეხება სიღარიბეს, ეხება იძულებით შრომას და ეხება იზოლებით გადაწყვეტილებების მიღებას. ახსენდება 14 წლის მოსწავლე, რომელიც მეუბნება ლია, დედა ჩემი არის საცუდად, სჭირდება დახმარება, მე უნდა დაოჯახდე, გაჩერდი, შენ შეგიძლია იმუშაო, შენ შეგიძლია გამოიმუშაო თანხა. გადარჩენა გახარება. შენ შეგიძლია არა მარტო დაოჯახების საკითხები, არამედ ის, რომ ძალიან ბევრი ახალგაზრდა და ძალიან ბევრი ქალი, რომელსაც ყოველდღიურ რეჟიმში შეიძლება ქონოდა სუიციდის ფიქრი. და უბრალოდ შენ, არ ვიცი, ღამით გიკავშირდებოდეს და შეთხოვდეს შველას, რომელიც შეიძლება ავიღოთ, რომ ეს ბუნებრივი, როცა შველას გთხოვს ადამიანს დაეხმარო, მაგრამ არაბუნებრივი მოცემულობა, როდესაც ხარ მოწყვადი და შეგიძლია გაზიარება. ამიტომაც ყველას ვეუბნები ხოლმე, რომ ყოველთვის არის შესაძლებლობა, ყოველთვის არის გზა გადარჩენის. ხარ ანუ მაღალმთიან აჭარაში ყველა მიცის, რომ ეს არის არასამთავრობო ორგანიზაცია, რომლის იმედიც უნდა ქონდეს. კი, შემიძლია თამამად ვთქვა ეს. დაერთიანებს ძალიან ბევრ ქალს და ახალგაზრდა ადამიანს, მოსწავლეები, სტუდენტები, დიასახლისები, დასაქმებული ადამიანები, მეწარმეები, მარტოხელა დედები, მრავალშვილიანი ოჯახები, საკმაოდ ვიტყოდები საკმაოდ მრავალფეროვანი გუნდი ვართ და აი ჩვენ სივრცეში მრავალფეროვანი ადამიანები თავისი ისტორიებით არსებობენ. და ქალბატონი ნონა ბაგრატიაც იპოვეთ მათ შორის, თუ მან გიპოვათ? ნონა გიპოვა. ნონა, სად დაიბადე? მე დავიბადე ბათუმში. ჩვეულებრივ ოჯახში 1000 არ ვიტყვი ასაკს. არა, არ წვინდა რომ მოწავს. იმიტომ რომ ვარ Gen X, Generation X. აჰა. ხო. მე ძალიან მინდა რომ ვიყო მაგალითი ძლიერი ქალის. ძლიერ ქალთან დაკავშირებით ჩაგეკითხები, ერთი რამ მინდა გკითხოთ. წეღან საუბრობდით ძალიან კარგი ინგლისურით. ეს სადაც? 7 წლის ვიყავი, როდესაც მამამ პირველად მასწავლა სიტყვები. აი თქო რა, 7 წლის ასაკში იყავით, მაშინ მგონია რომ ეს მიდგომები არ იყო აქტუალური. არა, არ იყო. იმიტომ რომ мама იყო მეზღვაური და საკმაოდ კარგად ცოდნია საბჭოთა პერიოდში ესპანური ენა. ფაქტიურად мамამ შემოყვარა ინგლისური და ეს ის პერიოდია, რომ 10 წლის ასაკში უკვე მე თავისუფლად ფლობდი ინგლისურს. ეს ყველას ვეუბნები ხოლმე, რომ თუკი თქვენ რამის მიღწევა გინდათ და სწავლა გინდათ, არა აქვს მნიშვნელობა სადის სწავლე. რა აღარნა. იმიტომ რომ მე როცა დავამთავრე სკოლა იყო 1995 წელი, მე როცა ჩავაბარე და ჩავაბარე არა ბათუმში, არამედ სამარყანდში, შუა აზიაში, იმიტომ რომ 85 წელს მოეწყო, სადმე შეუძლებელი იყო, უნდა მიგეტანა ჩემოდანით ფული. რაც ჩემი ოჯახისთვის მიუღებელი იყო და განსაკუთრებით მიუღებელი იყო ჩემთვის, იმიტომ რომ მე ყოველთვის ბავშვობიდან მქონდა აი ანტაგონიზმის ძალიან დიდი უშრეტი ენერგია, რომ მეტყოდენ არ გააკეთო, იმას ვაკეთებდი. მოვეწყე, ჩავაბარე ჩემით. 22 წლის ვიყავი, როცა დავბრუნდი ბათუმში. კაი. დავბრუნდი ბათუმში 15 აგვისტოს შემისრულდა 22 წელი და 1 სექტემბერს წავიკითხე პირველი ლექცია ინგლისურ ენასა და ლიტერატურაში. კაი. ხო, 22 წელი. ეს იყო საოცარი რამ.
მერე მოხდა ისე რომ ანუ რამდენი სტერეოტიპი დაანგრიეთ ხო ერთი ისო დაანგრიე ის რომ მე შემიძლია ჩემი ცოდნით გავიტანო ის რასაც მე ვატარებ მეორე ის რომ მაშინ 19 წელს ასაკში ნაკლებად მუშაობდნენ და თან ესე მე მუშაობდი მესამე ის რომ ლექტორი 22 ლექტორი 22 წელს ფაქტიურად ჩემი სტუდენტები იყვნენ ჩემზე უფროსები ძლიერი ქალის სუმა ხო იმის სურვილი რომ დავამტკიცო რას გულისხმობთ ძლიერ ქალში მე შეიძლება დავრჩე მარტო საკუთარ თავთან და ვიტირო მაგრამ მე არავითარ შემთხვევაში ჩემს სუსტ მხარეს ვერავის ვერ ვაჩვენებ ჩემთვის მიუღებელია ის აზრის მექანიზმია რაღაცისგან იცავთ თავს იცით რა აი მე ეგეთი აზრი მაქვს რომ მე არც ერთ მამაკაც არ ვათქმევინებ რომ ნონა სუსტი ქალია. მაგრამ მამაკაცებთან ფარული ომი გაქვთ, ალბათ ამას ხვდებით. გარკვეულწილად კი, იმიტომ რომ ფსიქოტიპად კი, იმიტომ რომ მე მაინტერესებს რომ ჩავაგდო ინტერესში და მე გავრბოდი. მაგრამ ესეც სიძლიერე იყო ჩემი მხრიდან, რომ დამემტკიცებია ყველასთვის. და რატომ? და საიდან წამოვიდა ეგა? მე როცა დიპლომატიაში მოვხდი, ფაქტიურად 92 წელს მან მოხვედრა შეუძლებელი იყო. კონსული თვითონ გიწევს სამუშაოდ. მოვდივარ სახში გახარებული, ვიცი რომ აჰა, ხელფასი მექნება. აჰა, მე ისე გავაკეთე ის, რასაც სხვა ვერ მიაღწია. მოვდივარ სახში და დეჩემი პანიკაში. შენ იცი რას ნიშნავს თურქებთან მუშაობა? შენ იცი რომ мама შენს ჩამოხსნიან ისევ რეისიდან, мама ვერ წავა რეისში, ესე იგი ჩვენ ესე ვიქნები, ჩვენ ისე ვიქნები. როცა რაღაცის კეთება გინდა, იმას აკეთეთ. კი, დავიწყე მუშაობა. ვაუ. ამ ყველაფრის პარალელურად პირად ცხოვრებაში მიაღწია პოვნა? არა. არა, ძიებაში ვარ. რატო ვარ ძიებაში? ბაფრენ, ანუ რატო ვარ ძიებაში, იცით? მე მაინც მჯერა, რო? და მე მაინც მწამს, რომ იქნება ის იდეალური პიროვნება, რომელიც აიტანს იმ ნონას, რა ნონაც ვარ მე. საურსაში რატო მოხდი? ერთ მშვენიერ ღამეს ვზივარდებ სკროლავ. და ამოვარდა მისით საურსა, და ვიფიქრე, ოკეი. ახალგაზრდა გოგონათა და ქალთა პოლიტიკური განვითარება. ოკეი. Let me try. აი, მოდი მოვსინჯავ. მე 18 წელი და რატო ვიძახი 18? იმიტომ რომ 2000-ში როცა მე წავედი ამერიკაში სასწავლებლად, ეს ფაქტიურად უკვე ჩათვალეთ, რომ ეს არის ისლები, როცა მე წავედი საქართველოსა და 2018-ის ბოლოს დავბრუნდი და ფაქტიურად ეს ის პერიოდია, როცა სამი გენერაცია, ანუ სამი თაობა უკვე გაიზარდა და შენ არავინ არ ახახრ. აღარ ახარ არავინ, იმიტომ რომ არ გიცნობს. ის ვინც გიცნობდა ან არის ან არ არის ის ვისაც უნდა გაეცნო ხო უნდა დაიმკვიდრო საკუთარი თავი აი ისევ წინაღობა და ვიფიქრე ოკეი რატომაც არ მოვსინჯო საკუთარი თავი თქო მართლაც იმდენად საინტერესო ლექციები იყო ჩემთვის აღმოჩენა იყო ლია მე არ ვიცი ხა ლია აღმოვაჩინა მე აღმოვაჩინე ლია მაგრამ ერთი რამ კი არის რომ ლიას ისტორიის გაგრძელება ვარ მეც იმიტომ რომ ჩვენ ისე აი იმდენი დამთხვევა და იმდენ დამთხოვას კონდა ადგილი რომ აი შეუძლებელი იყო რომ აი ეს ზაფი გაწყვეტილიყო მე საურსამ გზა გამიკვლია იმისკენ რომ მე დამეფუძნებინა ლიგა რომელსაც ქვია უნივერსალთა ლიგა მე მინდა რომ უნივერსალური ქალები იყვნენ ჩემს გვერდით აი ერთმანეთს აძლიერებთ კი აუცილებლად წამო აბაზა დაკპატიშოთ. აუ აკადარალა მასა ჩანს ბათუმი. რომ იცოდეთ, ბათუმი არის სიყვარულის ქალაქი. არაბი არც ერთი სხვა, ბათუმი არის სიყვარულის ქალაქი. ეს დაიმახსოვრეთ და ეს არის ადგილი, სადაც უნდა დალიოთ ყავა. და უნდა ესეთ ჭიქაყავი წახვიდეთ. გამარჯობა. აი რა ლამაზი აქედან ბათუმი ხალხნა. მე დღეს დილიდან მარტო ამესიჯებს ვაგზავნე. ილოცს ჩემზე მაქვს რომ ფული მეყოს. ი ბათუმი ჩემს საყვარელი ქალაქია. შეიძლება ბევრ ბათუმელზე მეტადაც კი მიყვარდეს თქვენ წარმოიდგინეთ. თქვენ გაგიმარჯოთ. ხა
დავახნოთ, თქვენს გაგიმარჯოთ.